ადვილად აალებადი ნივთები გადამალეთ, რადგან ჩვენთან სტუმრად მოვიდნენ ცეცხლოვანი ლათინოამერიკული მუსიკის შემსრულებლები, საოცარი შემსრულებლები, ჯგუფი ლათინო ბიჭები მეგობრებო. ზეპერსიცვლის ნახე როგორია დღესა და ის ჩუმინა ბიჭების ხმა მე ვიცი რომ ოქროს ბერნაბირდა შენ მიცდი მე ვიცი ახლა დროა აღარ დავემალო ჩემთან ზდადროა ყველაფერი აგიხსნა მე მოვა იმ ოქროს ბერნაბირთან მე მოვა სვაგელავს ზეგიმის ტალღებში ელავს ათასფერად ალბათ სიყვარულის ქარმა დაუბერა სვაგელავს ახლა სულ ერთია გზერა თუ არ გზერა სხვას ვერ გავატანებერა ეს სიმღერა სვაგელავს სიყვარულის ქარმა დაუბერა სვაგელავს ახლა სულ ერთია ჯერა თუ არ ჯერა სხვას ვერ გავატანებერა ეს სიმღერა სვაგელავს Bravo! დიდი მადლობა საოცარი დასაწყისისთვის. ეხლა გთხოვთ გადმოგბრძანდეთ და უფრო ახლოდან გავაცნოთ მაყურებელს თქვენი თავი. მობრძანდით. ეთილი იყოს თქვენი ფეხი. პირველ რიგში ძალიან მიხარია რომ დღეს მობრძანდით ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. შემდგომ კიდევ ის მიხარია რომ ესე კარგად ენერგიულად დავიწყეთ დღევანდელი გადაცემა. სულ ვიწყებთ ხოლმე სტუმრობით და მე არის ხოლმე სიმღერა, მაგრამ თქვენ შემთხვევაში პირიქით მოხდა. ესე იგი ჯერ სიმღერით დავიწყეთ, თან როგორი სიმღერით ყველასათვის საყვარელი ჰიტით და ეხლა გადავდივართ სტუმრობის ნაწილზე და მადლობა თქვენ ამისთვის. მადლობა რომ მოგიწევთ. ესე იგი მაყურებელს ეხლა უკეთ რომ გავაცნოთ თქვენი თავი, ვიტყვი რომ ესე იგი ბენდის წევრები, ლათინო ბიჭების არიან ძმები ფირო და შერო კაპანაძეები. აგერ ბატონებო, აგერ, ძმები. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პაატა ილურიძე, აგერ ბატონი პაატა, რომან ქიმერიძე, აი რომანი, თენგო გუმბერიძე და ბესარიონ ნადირაშვილი. აგერ ჩემო ბატონო ბესარიონ. ესე იგი, ფირო და შერო, ძმები. ხო? გასაგებია, მაგრამ ეს თენგო რა სახელი? ფირო და შერო
ესეთია ძალიან გავრცელებული და ფერგო ძალიან გავრცელებული სახელია თურქეთის სხვათა შორის. თურქეთში? თურქული კი. ხო, ანუ მაგიტო ვიკითხე ახლა, ნუ ფირო და შერო ძალიან ცნობილია ჩვენთან ყველას. ყოველ მეორეს ფირო და შერო ქვია და ენგო ცოტა უცნაურად მომეჩვენა. ანუ ესე გამოდის თქვენ მარტო სიმღერები კი არა, სახელებიც ლათინო ამერიკული გაქვთ, ხო? რაღაცნაირად შეიძლება ის. ესპანური. მაგალითად ახლა ფირო აი შენ ისეთი სახელი ქვია ტელეფონზე ხა მაგალითად ვერავინ ვერ გეტყვის ბოდიში სხვა ფიროს ურეკავდიო ხო გამორიცხული ამბავია ორიცხულია არ ქონია ხო მსგავსი შემთხვევა რა ვითარ ხო სად სხვასთან ვისთან დარეკავს იმერეთში უყვართ ხოლმე ესეთი მსგავსი ტექსტები ახლა ნუ იმერლები ბრძანდებით და მიმიხვდებით რომ შერო გიორგი გაბუნია ხარ რაღაცას რო იწყებენ ხო იც ლაპარაკს შეროის ხარ ხო შერო ჯიმი ხარ აბესაძე და შერო ბაბი ხარ კირკიტაზე და ეხლა თქვენ შემთხვევაში თუ ყოფილა აი შერო ხარ კაპანაცია ხარ ან ხო შერო იქით სხვათა შორის ესეთი სიმღერაც არსებობს ქუთაისი გადამწვარა შერო ხო ქუთაისი გადამწვარა შერო ხო და სულ ვიცოდი ეგ ვერსია რო ეგრე იყო და მეთქი ვის მიუძღნეს ესე იგი მიმღერ და თურმე აგერ შენზე ყოფილა შეროს გადაუწია ქუთაისი კი ბატონო მაშინ ვილაპარაკებთ გადაცემის მერე მეგობრებო ეხლა გასაგებია ნუ დავიწყეთ რა თქმა უნდა სიმღერით ხუმრობით მაგრამ გითხარით ეხლა რამდენ წელს ითვლის უკვე ლათინო ბიჭები ჯგუფი და 2000 წლიდან 2000 წლიდან ხო, ესე იგი 24 წელია უკვე ესე 24 წელი. ერთ ოჯახად თავი და თავი ვინ შეკრა ეს ლათინო ბიჭები, ბატონ პატა თქვენ, ხო? როგორ გადაწყვიტეთ რომ მაინც ამ მიმართულებით წასულიყო ლათინო ამერიკული სიმღერები ლათინო ამერიკულმა სერიალებმა ხო არ იქონია გავლენა? არა, დიდი გავლენა მაინც დავა კონკრეტე უბრალოდ. დიდი გავლენა იმოქმედა სამუელ ბონიჯამ. ესეთი სანტა დომინგოდან იყო აქ მომღერალი. დიახ. მასთან ერთად დავიწყეთ მოღვაწეობა და შემდეგ სამუელი რო დაგვეკარგა და წავიდა საქართველოსდან გავაგრძელეთ თქვენ. და ეს აღმოჩნდა რომ ესე ყოფილან ქვეყანაში ისეთი ადამიანები, ვისაც ძალიან კარგად გამოზდის ეს ლათინო ამერიკული სიმღერების შესრულებაც, დაკვრაც და ასე შემდგომ, ხო და მსმენელიც საკმაოდ ბევრი უფრო ვიდრე ზოგიერთები იქაურები. ნუ კი ბატონო. ნუ გარდა იმისა რომ ჩვენ ახლა პირდაპირ გეტყვით გვინდოდა თქვენი სტუმრობა გადაცემაში და ძალიან გაგვიხარდა რომ მობრძანდით გარდა ამისა კიდევ ერთი მიზეზი იყო რატომაც აი ესე განსაკუთრებით ვიჩქარეთ და დაგიძახეთ რომ ჩვენ ყავს კუბელი ბას გიტარისტი მარიო ხო და წლებია ეს მარიო აქ საწყლად ზის ვერ გებულობს რა ხდება რა ამბავია, რა ხუმრობაა და ეხლა რომ გაიგო რომ გელაებნებოდა რომ ლათინო ამერიკული სიმღერების შემსრულებლები მოდიანო თვალზე მოადგა ცრემლი, ბედნიერების და ამად ღირდა ეს ყველაფერი რა. ეხლა არ ჩანს. ამასაც ვერ გეგულობს, შენ გონი რასაცობ, მაგრამ მე ხო ვის მის გულში რა ტრიალებს ახლა რა. სხვათა შორის ეხლა ხო ნუ მიგნება რომ ვისაუბროთ ესე ძალიან კარგი მიგნება ეს ჟანრი, იმიტომ რომ თქვენ ბენდს კრიტიკოსი არ ეყოლება. არც კონკურენტი. არც კონკურენტი, ხო, ჯერ ვერ ეყოლება, იმიტომ რომ თქვენს გარდა მე ესე კარგად ასრულებდეს ამ მიმართულებას ჟანრს, ვინმე არ მინახავს და თან ეხა ამდენი ინსტრუმენტი გაქვთ და ვინ უნდა მოიღოს ხმა ეხა იმისთვის რომ ეხა რაღაცა თქვას, ვისა აქ ორი თავი, ხო? ძალა ჩვენ ხელშია. ძალა თქვენ ხელში არის, კი. თუმცა დასაწყისში ჰიტი რომელიც შეასრულეთ, ზღვაღელავს მსმენელმაც ერთ-ერთი პირველი, ესე ვთქვათ, სიმღერა იყო გიო ხუციშვილთან ერთად. ჩვენ საყვარელ გიოსთან ერთად შეასრულეთ ეს საოცარი და ლეგენდარული სიმღერა, იმიტომ რომ ყველას უყვარს ყველა მღერის და ესე იგი აღევდა ზღვა ამ თქვენი ნამღერის შემდეგ, რომ დღესაც ღელავს, ხო იცით? ანუ არ ჩამქრალა ეგ ნუქტი და ეგ ისევ არის და ასევე მღერით ჯიპსი კინგის სიმღერებს. კი. მე მაინც არ მივესალმები ახლა არ მიწყინოთ, მაგრამ სხვის სიმღერებს რომ მღერით, გელა დამეთანხმება. ცოტა ისეთი ამბავია, ეს ძალიან კრიტიკულია მაგ ამბავში. ამას სხვის სიმღერას ვერ გააკარებ. ეხლა ანერვიულდა. ხო და ჯიპსი კინგმა თუ იცის რომ მათ გზას ძმები კაპანაძეები აგზელებენ, ეგ მაინტერესებს. იცის, ხო? სხვათა შეხვედრა. კონდათ ჯიპსისთან. ეხლა მიყურებს და მოვიგიხოთ. კი. არქი ჯგუფს ჰქონდა ესეთი კარგი წაშარშან საახალწლო შეხვედრა თავის. ვიყავით, მანულო იყო ჩამოსული თავის ჯგუფთან ერთად.
შევხვდით, ნუ უთხარით რომ ჩვენც ამ ჟანს ვასრულებთ, თქვენსაც ძალიან დიდ პატივისცემდით და ტელეფონები გაცვალეთ. კი ბატონო, რაღაცები შევასრულეთ კულისებში ძალიან კარგად, სამწუხაროდ ვერ ჩავიწერეთ, არ იყო მაგის აზრათაც არ მოგვსულია, ესეთი სიამოვნება მივიღეთ და თუ პირიქით თუ მოხდათ თქვენ თუ ამღერეთ რაიმე მოკლედ ჰიმენესები, რეიესები და კაპანაძეები მე ჰიმენესები, რეიესები და კაპანაძეებში მე ვუბრობთ რა ეს გისვლა მოსვლა არ მოგიშალოთ ღერთმა ბატონო, ხო? კინეცა კიდე ერთი ფაქტი იყო ეს სუპერვალეთ რო ჩამოვიდა ჯიპსი კინგი, მაშინ კლუბი ჯოი იყო თუ გახსოვთ. დიახ. სანაპიროზე არაგვის გვერდზე. დიახ. მათთან ერთად დაუკარეთ კიდეც. დიახ. მივირთვით სასმელები, გავიცანით ერთმანეთი ვისაუბრეთ. ასე რომ ნებართვა დაგვწეს. ეს ასე რომ ნებართვა არის. რა განსხვავებაა მაშინ? ნუ საერთო რა არის გასაგებია ახლა ხო? მიმართულება, ჟანრი, მაგრამ განსხვავება რა არის თქვენსა და Gypsy Kings შორის? ნუ ერთი ალბათ თქვენ ხარ როგორც ქართველები, ბევრს ვამთ უფრო ვიდრე Gypsy King-ი. ერთი განსხვავება ისინიც კარგად სვამენ. მართლა? არა უშავს რა, მაგრამ ანუ მოგიწიათ ხო ეგ? კი. ახლა რას ლაბარაკობ კაბანაძეებს ახლა და იმერლებს და ქართველებს არა მარტო კაბანაძეები. გიო, სხვათა შორის ეს ჟანრი ჩვენ როგორ ამოვირჩეთ, პატარები ვიყავით მე და ჩემი ძმა, სოფელში რომ პატარა რაღაც გატეხილი გიტარა იყო და იქაც ეს ბამბოლოს იქ. ხო, საინტერესოა ეგ, მაგიტომაც ვიკითხე როგორ აქედან მოდის ეს სიყვარული, ნუ როგორც რა თქმა უნდა ჯერ ქართული, ეს ხო ჩვენი გულიდესულია. და შემდეგ ეს ჩქარია, ტემპი აქვს, როგორც იმათ აქვს თუნდაც ტექსტობრივათაც აქვს სიყვარულზე, ქალზე, სიცოცხლეზე, თავისუფლებაზე, ჩვენც რაღაცა ჩვენც ეს წყურია, ჩვენც ასეთები ვართ, ამიტომ საერთოდ ძალიან დიდია. რა ეს მე მაინტერესებს ახლა თქვენ ესეთ პრაქტიკაც გექნებათ ცხოვრებაში, რამდენი ჭიქის მერე მღერიან საქართველოში ვოლარეს. მოდი თუ სიმართლე ჩავხედათ თვალებში, თავიდან ერთ-ორ ჭიქას რო ვიტყვით, იქ მრავალჟამიანი მიდის ამბავი. ალბათ 10-ის მერე უკვე გადავდივართ გიტარებზე. ვოლარე, ხო? თუმცა უმაგისოთაც გამაგე. ჯერ ქართული ჭარბობს, ჯერ თავისთავად ხატია, მე 10-ის მერე ჭარბობს ესპანური. ნუ ეს თქვენ შემთხვევაში, ახლა თქვენთან კარგად ვისაც არ გამოგვდის და გვინდა რომ ვიმღეროთ, ეგ მანდ უკვე ალბათ კარგად სხვათა შორის შენივრად ღერიან ბიჭები, ხალხურ სიმღერებს. ხალხურ სიმღერებს, ხო? ღერიან კარგად. მაშინ ესეთი რაღაც რომ გთხოვოთ ახლა მაგალითად Gypsy King-ის რომელიმე სიმღერა რაღაცა ქართული ელემენტებით რომ გავშალოთ ხმებში. აი ეგ არ უნდა გეთქვათ ბატონო პატა, თორე არ ჩავაგდებდი ახლა ბიჭებს ასეთ საფიქრალში. მოდი ესე ვქნათ გურული მერულ კილოზე რო გავაკეთოთ რაღაცა. გურული მერულ კილოზე? რაღაცა მაგდაგვარი გურული ესპანური ხო თავისთავად ცხადია მაგრამ. აბა საინტერესოა. მოდი აბერტი მოსიგეთ. Ese amore llega siera, no te verá culpada. Bamboleo, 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 bamboleo. გურული ბამბოლეიო, რა კარგია. მოსწრებული. კიდევ ერთი დასტური იმისა, რასაც იმერლებისგან შესრულებული. კი, იმერლებისგან შესრულებული გურული ბამბოლეიო. ძალიან კარგი. სხვათა შორის ეხა რა სუ იცის ხოლმე რა, აი რაღაცა კარგი ხდება, კარგი სიმღერა იქ რაღაცა ყველაფერი ქართულის წამოწევა, კარგი მოგონებები და ეგ მიწევს ხოლმე რა. ხა ერთი კაცია მოსული. ესე იგი საინტერესოა ძალიან. სხვათა შორის რომ ვუთხარი, ესე იგი Gypsy Kings ასრულებენ Gypsy King-ის სიმღერებს, მაგრა თქო, არ დამიჯერა. ასე მითხრა, შენ ეკაიფე ჯოდასენსო, მე მითხრა. ხო და შემოვააგერ ბატონო თვითონ და ნახეთ. მობზანდი. Me gusta tocar la guitarra y me gusta rentar el sol. Mariachi mi campana cuando mi canción. Me gusta remar mis copas a cual le des lo mejor. Ay, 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 amor. A mi morena de mi corazón. Ya y Gypsy King agitra, tío. დავკარგეთ მე Antonio Banderas is boches natliava, კაბადიაკე. ეიგავეს, შენია, მაგი, შენ უნდა ისწავლო თუ არა. მოგესალმებათ. პირველი ლათინო შემსრულებელი დარდი მანდული ფესვებით ჩემი ჯაბასია ბესაძე. Buenos noches muchachos. Mario. დაუთხარ იცი? Mario რა ვახარ, ჩემ მამა მიტრიგინებულებს. ეგა. ოგეიგე რა გითხარი? დავიდა გიმშვედა, ის ვერ ისავლა ეს დაავიწყდა. ხო, რა შეხება გაქვს ლათინო ამერიკულ კულტურას? ბევრმა ალბათ არ იცის, მე ვარ მამით აბესაძე და დედით როდრიგესი.
ცნობისთვის პირველი ლათინო მომღერალი ვარ, რომელსაც ფესვები თერჯოლის რაიონის სოფელ ღვანგიჩი აქვს. ხო. სხვა ბიჭო რა თაობა იყო და რა. რა ვიცი ახლა გელი ჯიპსი კინგი შევხვდიო კაპანაძე რაღაცას ბოჟიალო. მერო დევიბადე ბიჭო. შობიარობას იქანას მოუ ჯიპსი კინგი ესწრებოდა. და დედაჩემა რო ამიყვანა ხელში წამოდგა ჯიპსი კინგი ფეხზე და ბებია გასუთრა რომელს გაგივარდათ ხელიდანო. ჩემზე. კი ბატონო. ძირითადად რომელ ინსტრუმენტზე უკრავ? გიტარა მიყვარს, გიტარა, ბიჭო, მე გიტარის გარეშე, საერთოდ როდესაც ჯაბოვიჩი მღერის და ასრულებს ლათინო ამერიკულ სიმღერებს, ყოველთვის რაღაცა ინსტრუმენტი რომ იჭირავს ხელში, დაცულავს და აი ეს ქუდი ბიჭებო, ეს აზმაო ქუდი. ამას ვით ცილინდრი, ეს არის მაგარი ქუდი. ამას ასე რო დავაგდებ, ხო? ორი თვის იპოთეკას ვისწრებ რო გეივსებ, აბა კი ბატონო, მომისმინე. გვიტყარი ხა რა შეხება გაქვს ლათინო ამერიკულ კულტურას? აცხონოს პავლო ესკობარი. პავლო. აგისე და ავიც. პავლო ესკობარი. არ გახსოვს ვიო? არა ეს ბოფერებით ფასე ეძახთო. აი დეთ გირეკავს ერთხელ პავლო ესკობარი და ჯაბოვიჩი ხმამაღაზე მაგ ჩართულიო. ასე ვერი და მიდი ირმა სოხაძის დრო როგორ გავიდა იმღერეო. ეს ახლა ეს. აბა რა არის? ფიდელ კასტრო? ხო. გააფიჩირა თურმე ფეხების სიკვდილისი. მე იმ ქვეყნად ისი არ წავალ, ერთი რაღაცა სათხოვარია ფიდელ კასტრომ თქვა. მარიო, ხო იყავ იქ? ფიდელ კასტრო ის ჩამირთეთო, ისო ჯაბოვიჩის შემოსვლა კრიშაონიანთან რო შედის გამისევით. ასაული იყო. იცი რა სათაურს წავაწყდი ერთხელ? ბუენოს პეჩოს სათაურს იცი? ასე ვენესუელაში დეიბელთან აგერმა გამოწერი ჯაბოვიჩმა ვენესუელა გაასუნელაო. აბა ამათ რა უკეთებიათ მე არ ვიცი აკაბანაძე. მომისმინე, რომელ ჯგუფებში აპირებდი სიმღერას ჯი? ბიჭო, მინდოდა ჯიპსი კინგში მე. მინდოდა ჯიპსი კინგში უდაწავსულიყავი, მაგრამ საწყალი ბიჭო ეს რობერტ მარდიმაშვილი გადაერია ჯაბოვიჩ ორერაში მჭირდები გეხვეწები რა მე ეგი უნდა მე უნდა გამეკეთებია ლათინო ბოის მე უნდა გამეკეთებია პირველი მე ბატონი ნუგზარეგებზე და სურეკოფეშალზე ვიყავით და მე ერთმა ლუდია მეიტანა მეორე თევზი და გადაგვედო ის პერფორმანსი ვეღარ გავაკეთებ კი ბატონო ჯიმი სიახლეები გვინდა კარიერული შენ ერთი კვირის წინ გლდანში ოთახრახევი რიბინა ვიქირავე ტაივანიდან მანქანა ჩამოყავს თავისი ახალი შიტოკებით, ესე იგი კარიერული წისვლა წინ და წინ მიიწევს შენელა. აბა მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, უღრმესი ბოდიში და აღავ ისარგებლებ ეთერის და ბევრი მაყურებელი გყავს. არა რა არის კაცო სასაცილო. აი ზუსტად აი მანდ მოვდივარო. ნუ მე მისვამთ ხოლმე კითხვებს რომ ჯაბოვიჩ თანხას როდის დაგვიბრუნებო. ისედაც იცით რომ მიჭის ქართული საუბარი და გეხვეწები არ გინდა ეს კითხვები რა. აი შოუს დგა? შოუს კი არ და ტუფლი მიჭერს. კი ბატონო. ჯიმი, ცნობილ მომღერლებთან თუ გქონია? ანტონიო ბანდერასი. ნატლი მირონი, ხვიზლი, ყველაფერი ზო რა. ანტონიო ბანდერასი ერთხელ სად ვართ, ბიჭო, სვირში ვართ, აქეთ ჯუღელებში. ცხენებით ხო? ცხენებით. არ იყავ იქანა კაფიცებს, ბობა, ცხენებით ვიყავით, მაგრამ ასე მესროლე გიტარა. ანტონიო. დავაი მე უთხარი შებერ. სად ხარ ჯაბოვიჩ? მე უთხარი სად მოგიგდე შევდე? რა სიმღერა დავუთხეთ, იცი? ჩამოუგროლებ ჩემს საქართველოს ამასი. სხვათა შორის მე რო გითხრათ სიმართლე ანტონიო, ცნობისთვის კერძებიდან მიყვარს მექსიკური ტაკო და ჯენიფერ ლოპესიც. ხო. სხვათა შორის ჯენიფერ ლოპესიც თუ ჯენიფერ ლოპესიც. ხო, გახა მიაბით მე რა მონტაჟურად და გამო. სხვათა შორის ძალიან დიდი ომები გადავიტანე. ძალიან დიდი ომები გადავიტანე. არ არის მარტივი, მაგრამ შევძელი. რო ჯენიფერ ლოპეს დასავით უყურებ. არის ახლა რაღაცეებზე უარის თქვა გიწევს რო ხარ იქ შესული. მობისმინე ხა უდიდეს ცეცხლოვან პიროვნებაზეც გითხარი 2-20. ბაბუაჩემი ჭიკუაბესაძე. კი ბატონო. ვისი სახელობის იყო ქალაქი პუერტო ჩიკო? ბაბუაჩემის სახელობის. კი ბატონო. პუერტო ჩიკო. რეიგანი რო გდებოდა სადაცა აცხონოს ღმერთმა რა თქვა იცი ბოლოს სიტყვები? God bless America, ღმერთო შენუშველი ამერიკასო. ჩიკოს დამღერი რომ ეისმინა, მაშინ თქვა God bless America, ღმერთო შენუშველი ამერიკა. კი ბატონო. თელმა ლათინოს სამყარო ფიდელ კასტროს და ჩიკოს ურთიერთობაზე რა თქვა იცი? ლატრუსიკოს მაგაცოსო, ლატრუსიკოს მაგაცო. არიო, ტრუსიკის თუ რაფერაა, ტრუსიკ თუ ნიფხავი ტრუსიკ რაფერაა თქვა, ტრუსიკის მაგაცები არის რა, ხო გახსოვს? ხულიო იგლესიასთან თუ გქონია შეხება? ხულიო იგლესიასი და ჩიკოს გასვენებაში რომ მევიდა ბიჭო რა. ალბათ ბიჭო ახალი რამდენი გააკეთა ამ კაცმა ხა თქვენი ხა დადიხარ. ჩიკომ ხო? ჩიკოვი ხულიო იგლესიას დამირეკა წინაპრე, ვერ მოვდივარო.
ენრიკეს უშვებდა ჩაწერს ფულსო მაგანა და გადოუდია კონცერტი და ჩამევიდა. და ბოლოს სიტყვა რო უნდა ეთქვა ბაბუაჩებისთვის ხვანკიჩი ეზოში, გამევიდა და რა სიტყვა თქვი? ელ პადრიგოს ლა ფურთხე ხორხიაო, ეგე. ფურთხის ღირსი ხარ შენ საქართველო, ასე იყო. იგებაო. წევედი ახლა მე წევედი, ბევრი გევიჩერჩედა და ეს გუმბერიძეს თუ გააგდებთ ამიყვანეთ მე ჯგუფში. ვერ აგიყვანე, ვიფიქრე, ბევრნი არის. ვიფიქრებ, გულდაწყვეტილი ვარ, მე ვინც მეგონა ამიგო, შავი პიარი ამიგო, აი დედა, მე გაგივარჯოთ, და გამარადი. ამიგო, პუერტო რიკო, რიკო. აი, დაგჭა გიტარა. გიტარა მაგისი, აი. აი გერგოტონე, კაი ბიჭი, აი. შეგეხოთონე, შენ. აი, ისე მაგრა გიხდება ძმო, ხო, დაბოა. მართლა გიხდება ძმო? ხო, მე ხო ნაწილობრივ რაღაც სისხლი 20% ესპანური მაქვს და შესაბამისად მე და ჭიკო ხო კლასელები ვიყავით და იქიდან. მოკლედ, რა ვიცი ახლა, კარგი ბიჭია. ძალიან კარგი. თუ იფიქრებთ, აყვანა შეიძლება, მაგრამ მე კი ვხუმრობ, მაგრამ ბოლომდე ვერ გაგატანთ, იმიტომ რომ ჩვენს გვჭირდება ეს კაი კაცი და გვიყვარს ძალიან და მე მგონი კარგად გაართვა ყველაფერს დავით. თუმცა დასაწყისში იყო კარგი სიმღერა, საოცარი შესრულება და ამაღლებული განწყობა, მაგრამ ასევე ამაღლებულ განწყობაზე უნდა დავასრულო და კიდევ ერთი სიმღერა მინდა რომ გთხოვოთ შეასრულოთ გადაცემა. მაშინ გთხოვთ მეგობრებო. Porque muy depresiano, por eso no me vieron llorar. Ese amor llega así de esta manera, no tenerán culpa. Amor me complementa, vamos me de pasado. Ven, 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 ven. გადაცემაში ცეცხლი დაანთო ლათინო ბიჭებმა აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ.